გურმაბატონო. დიახ. ოთარამიშვილთან რა ურთიერთობა ჰქონდა? აი, კარგი კაცი იყო, საწყალი აცხონოს ღმერთმა. დიდებული კაცი, მაგრამ ახლა სიმღერები ხო? რატო ვიკითხე, იცი, ესე ხო მოდი შეგაწყვეტინებ. არ ვიცი შეიძლება ვფრთები, მაგრამ რაღაცნაირად აი ტემპორალურად ძალიან გავს თქვენი ხმა ოთარის ხმაზე. არა, იმას სულს მე გასხვებული იყო. ის ყველა რა თქმა უნდა გასხვებული იყო. მაგრამ მე თვითონ ვკითხავ, ხო? მაგაზე ლექსები უფრო გაიყო. მაგი პოეტი უფრო დიდი იყო ვიდრე მომღერა. და ლექსები სიმღერის ნამდვილად. ლექსები ახლა სასწაულ. დიდი. ნუ ახლა მღერო და რა თქმა უნდა ესე. ხშირად ერთადაც ყოფილვართ. დიდ პატივს ვცემდი მე. ჩემზე უფრო შეგვეთ. აი რომელი მოგწონთ ყველაზე გამორჩეულად მის რეპერტუარში? რასაც ხშირად ასრულებთ? კოტეგარი როგორც აფეაკარი ავილებისგან მიმზადებს და ეს ერთი ლექსია რომელიც მაგისი არა და ჩვენ ყველაფერია ხო ძალიან არ შემისია ყველაფერი ეს ერთი ო გივიზნელაძის ლექსია ერთი კიდევ და კაი ლექსია ცი გივიზნელაძე ჩემზეა ხა ცი დედა ხალხს წარსულზე ფიქრი მაინც სულ სხვა ისები წამებში გადასაფრენი იქედან აქეთ რამხელა გზა აქედან იქეთ აღარაფერი დალე მოდი ხარ მოდი ამა ყალაი გადიხედავ და აგი თვითონ გუშინი რა შენ ცხოვრე ისეა თვალწინ